გამარჯობა პრემიერ ლიგის ფენტეზი წარმოგიდგენთ პრემიერ ლიგის მიმოხილვას. სანამ დავიწყებდეთ პრემიერ ლიგის განვლილი ტურის შესახებ საუბარს და ასევე მეორე ტურის განხილვას, პატარა კომენტარს გავაკეთებთ პრემიერ ლიგის ტრანსლირებასთან დაკავშირებით. არავის ახალი ამბავი არ არის, რომ პრემიერ ლიგა არ გადაიცემა ტელევიზიით და ის სტრიმინგის მეშვეობით მოგვეწოდება აჭარა ბეთისგან. ამას მოყვა კარგი კომენტარებიც, ცუდი კომენტარებიც, არაუშავს შევეჩვევით ტელევიზორში თუ არ გვექნება იქნება ლეპტოპისა და მობილური დივაისების საშუალებით უყურებთ, მაგრამ არის კიდევ რაღაც ფაქტორები, რომელიც დასანანია, რომ არ იქნა გათვალისწინებული. ბევრ ადამიანთან მომიწია შეხვედრა, რომელსაც ძალიან უყვარს ფეხბურთი, ძალიან უყვარს პრემიერ ლიგა და ამ ადამიანების რაღაც ნაწილს არ აქვს ცდომა ინტერნეტთან, არ აქვს ლეპტოპი, არ აქვს მობილური დივაისი, რითაც შეძლებენ სტრიმინგს და ძალიან ცუდია, რომ კომპანია არ ითვალისწინებს სოციალურ პასუხისგებლობას, რომელიც შეიძლება ისეთი ხალხის მიმართ კონდეს და ესეთი ხალხი არ არის. ცოტა აი ამაზე გვინდოდა კომენტარის გაკეთება, რომ ის ალბათ უნდა გაითვალისწინებინა აჭარაბეთს. კიდევ ერთი ნიუანსი, ალბათ ადევნეთ მატჩების სტრიმინგს თვალი და ჯერჯერობით მხოლოდ იმას ვისმენთ, რაც მოედანზე ხდება ანალიზის გარეშე, ამიტომ ვეცდებით დავაკომპენსიროთ ანალიზის კუთხით განვლილი მატჩები. გასაგებია, რომ ჩვენ არ გვაქვს შესაბამის ხარისხი, არ არის თუნდაც ხმის პრობლემა არის, უბრალოდ მიკროფონის გარეშე ყურსასმენებით წერთ ამ მიმოხილვას, თუმცა გვაქვს ენთუზიაზმი და შეგვიძლია ანალიზს თუ არ მოგეწონებათ გავაკრიტიკეთ, თუ მოგეწონებათ დაგვალაიქეთ და დააშიარეთ, გაგვიხარდება თუ მოგვისმენთ. ეხლა კი გადავიდეთ განვლილ მატჩებზე ძალიან მოკლედ. პირველი მატჩი, რომელზეც ვისაუბრებთ, არის მანჩესტერისა და ჩელსის შეხვედრა. ამ შეხვედრის შესახებ შეიძლება ითქვას, რომ ისე არ წვიმდა, როგორც გუხდა, 4-0 არის ბრაულის თქმელი ანგარიში, მაგრამ ეს ანგარიში არ დაუმსახურებია საბოლოო ჯამში ჩელსის. ვერავინ ვერ იტყვის იმას, რომ მანჩესტერს 4 ბურთი არ უნდა გაეტანა, მაგრამ ალბათ ჩელსის უნდა გამართლებოდა და ძელი და ხარიხიდან ალბათ ერთ-ერთი მაინც უნდა გარდასაყულიყო გოლად თუ ორივე არა. იყო ძალიან ემოციური შეხვედრა, დენიელ ჯეიმსის ემოციური აღნიშვნაც ვნახეთ. ჯეიმს მამა გარდაეცვალა ცოტა ხნის წინ და ესეც განაპირობებდა ამ ძალიან საფეხბურთო თვალსაზრისით ლამაზ მომენტს. სტატისტიკას ხედავთ, სულაც არ ყოფილა არათანაბარი თამაში, ჩელსი ჯაბნიდა გარკვეულ კომპონენტებში, თუმცა როგორც აღნიშნეთ, არ გაუმართლა ჩელსის. არავინ იმას არ ამბობს, რომ მანჩესტერს არ უნდა მოიგოთ ცალსახად, იუნაიტედმა დაჯაბნა და საშინელი კოშმარული დებიუტი მოუწყო ლამპარდს, მაგრამ ანგარიში არ იყო ასე ვთქვათ სამართლიანი. ერთ-ერთი რაზეც გავამახვილებ თქვენ ყურადღებას, თუ რატომ ვერ გარდასახა თავისი უპირატესობა ჩელსიმ გოლებში, არის ეს ფოტო. ფოტოზე ხედავთ ერთ-ერთ მიზეზს, რის გამოც ჩელსიმ ვერ გამოიყენა თავისი მომენტები. მკრთალად არის ასახული ჩელსის შემტევების პოზიციები და არის ის რიტმითითებული და შესაბამისად დაბოლდილი, ასე ვთქვათ, ის პოზიციები, რა შემთხვევაშიც ისინი შეძლებდნენ ბევრად უფრო სახიფათო მომენტის შექმნას, ვიდრე რეალურად შეიქმნა მანჩესტერელთა კარის მიმართ. ასეთი მომენტი ბევრი იყო, უბრალოდ ყველას ჩვენ ესე ანალიზისთვის ვერ მოგაწვდით სკრინის სახით, თუმცა ეს სასტარტო ალბათ დაბნეულობა, რაც განპირობებული იყო ახალი მწვრთნელის მოსვლით გუნდში, იგრძნობოდა. ის შედეგადაც ჩელსიმ გოლი ვერ გაიტანა. და ხედავთ ასევე მარსიალის მომენტსაც, მარსიალისა და რაშფორდის პოზიციებს დააკვირდით. იდეაში ისინი არიან ჩელსის გასულ სეზონში მაინც მშვენიერი დაცვის მეთვალყურეობის ქვეშ, მაგრამ თუ გახსოვთ, ძალიან იოლად გადაგზავნა ტონი ბურთი კეპას კარის მიმართულებით. რაშფორდსაც ამჩნევთ, რომ დიდად არავინ არ იყვანს, მიუხედავად იმისა, რომ ჩელსის მცველები მის სიახლოვეს არიან და ესეც ერთ-ერთი მიზეზი იყო, თუ რატომ უადვილდებოდათ წითელ ეშმაკებს არისტოკრატების კარის დალაშქვრა.
მიმოხილვას წარმოგიდგენთ პრემიერ ლიგის ფენტეზი, თუ მოგწონთ მიმოხილვა, დალაიქეთ, დააშიარეთ, გამოიწერეთ YouTube-ის არხი, ეს ჩვენ ძალიან დაგვეხმარება. შემდეგი მომენტი, რომელსაც ყურადღებას გამოვახვილებთ, არის ლივერპულისა და ნორვიჩის დაპირისპირებიდან. აქ არონსის მზერაზე არის გამახვილებული ყურადღება, თუ ამ მომენტს მე დინამიკაში ვიდეოში ნახავთ მთელი ეპიზოდის მანძილზე არონსი უყურებს ორიგი და ორიჯი მომიტევეთ, ანუ ორიჯი არის ზოგადად დამკვიდრებული ჩვენთან, ჩვენც ესე ვამბობთ, ალბათ ესე გავარდელოთ, თუმცა ყველა კომენტატორი ინგლისში ორიჯის ეძახის ორიგის. მოკლედ ორიჯია თუ ორიგი, ხედავთ რომ არონსი მას თვალყურს ადევნებს და ადევნებდა, თუმცა საბოლოო ჯამში ისე მოხდა, რომ ბელგიელთან შეატოვეს ფლანგის მცველი, რომელიც გარდა იმისა, რომ ტანმორჩილი არის გამოუცდელის, მაგრამ პერსპექტიული და საბოლოო ჯამში არ გასჭირვებია ორიჯის გოლის გატანა. იგივე მოხდა ვან დეიკთან დაკავშირებით, ვან დეიკმა ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე გაიტანა სალახის ჩაწოდების შემდგომ გოლი. ეს ერთ-ერთი ხაზის გამსმელი გარემოება არის, რაც უნდა გამოასწოროს ნორვიჩმა, ესე არ უნდა მისცეს ლივერპულს. ლივერპული იქნება თუ ნებისმიერი პრემიერ ლიგური გუნდი, მეორე სართულზე ძალიან კარგად თამაშობენ ინგლისში და ამას უნდა მიაქციონ ყურადღება. უოტფორდი ბრაიტონი ერთ შეხედვით სრულიად დაუჯერებელ რაღაცას ხედავთ და ეს სრულიად დაუჯერებელი რაღაც არ არის ანგარიში 0-3 ბრაიტონმა სრულიად დაიმსახურა. დაუჯერებელი არის ის, რომ ბრაიტონის 7 ფეხბურთელი არის მეტოქის მოედანზე და თანაც ამ დროს ბრაიტონი იგებს. არაგებს, როგორც წესი ბრაიტონი როდესაც იგებდა, გუნდი ღრმა დაცვაში ჯდებოდა და მე მეტრაიანს უწევდა, რომ სასწაულები ეკეთებინა და როგორღაც ეს გუნდი მე დარჩა პრემიერ ლიგაში. ეხლა კი მწვრთნელი შეიცვალა, გრემ პოტერმა შესანიშნავად დაიწყო და სრულიად სხვა ბრაიტონი ვიხილეთ მოედანზე და ეს მეტამორფოზა, ასე ვთქვათ, დაცვიდან შეტევაში ძალიან ლამაზი იყო ბრაიტონელების შესრულებით. კიდევ ერთი რამ, რაც უნდა აღინიშნოს, იგრძნობოდა, რომ ბრაიტონს ყავდა სკამი, ეს ანდონეს შემოსვლაზეც კარგად აისახა, ანდონე ძველი სახეა, ახალი არა, თუმცა გოლის გატანა მან პირველივე წუთს მოახერხა, ესეც მწვრთნელის აქტივში უნდა ჩავწეროთ. მოკლედ ძალიან კარგი იყო ბრაიტონი, კარგი იყო გრემ პოტერი, რასაც ვერ ვიტყვით ვერანაირად უოტფორდის შესახებ, თითქოს საერთოდ არ იყვნენ მოედანზე უოტფორდის ფეხბურთელები. ნახოთ რამდენად შეძლებენ მომავალ ტურებში ამის გამოსწორებას, ისიც ვიტყვით, რომ უოტფორდი მიდრეკილია სპეციალისტების გაშვებისკენ. ნახოთ შეინარჩუნებს თუ არა უოტფორდის დამრიგებელი სკამს. კრისტალ პალასი ევერტონი, ამ მატჩის შესახებაც საინტერესო კომენტარების გაკეთება შეიძლება. ერთ-ერთი კომენტარი ის არის, რომ ნამდვილი კატასტროფა იქნებოდა თუ ზაჰა წავიდოდა ამ გუნდიდან და ჯერ გადაწყვეტილი სრულებითაც არ არის, რომ ზაჰა დარჩება. თქვენ ხედავთ მომენტს, როდესაც ჯორდან აივუ გადის 1-1-ზე მეკარესთან და მიუხედავად იმის, რომ პიკფორდი პრემიერ ლიგის ერთ-ერთი საუკეთესო მეკარე არის, აივუს არ ყოფნის გამბედაობა, რომ წავიდეს მეკარის მოტყუებაზე. ეს პირველი მომენტი არ იყო ამ მატჩში, კიდე ერთ ასეთ მომენტს ნახავთ და ძალიან უღიმღამოდ შეიძლება ჯორდანის კარის აღება და ეს რა თქმა უნდა არ გაუვა. ეს იმაზე მეტყველებს, რომ კრისტალ პალასის ფეხბურთელები არ არიან თავის თავში დარწმუნებული და უჭირთ მომენტების რეალიზაცია. ბენტეკეს, რომელიც ამ გუნდის მთავარი ფორვარდია და წარმოიდგინეთ ზაჰას წასვლის შემდეგ რა მოხდება, აქვს 4 ბურთი გატანილი 2 სეზონში. ყველაფერზე მეტყველებს ეს სტატისტიკა, არანაირი ჩარღვევება არ არის საჭირო. კიდევ ერთი მომენტი, ამჯერად უკვე მაქს მაიერი გადის დასარტყმელ პოზიციაზე. შეუძლია ძალიან კარგად აჭრას ბურთი, თუმცა ამ შემთხვევაშიც იგი წავა მარცხნივ და დაარტყავს პიკფორდის ახლო კუთხეში. ამ მომენტსაც გაანიავებს კრისტალ პალასი. კრისტალ პალას მომენტები გავდა მას შემდეგ, რაც პირველ მორგან შნეიდერლენი გააძევეს პირველ ტაიმში. ასეთი რაღაცები საერთოდ არ ხდებოდა და ამ მომენტების გარდასახვა გოლად მათ ვერ შეძლეს. ევერტონს ჰქონდა ძალიან ბევრი მომენტი, თუმცა ვერ გამოიყენეს. ევერტონს საერთოდ უჭირს თუ დაუკვირდეს პრემატჩებს, უჭირს ძალიან გოლების გატანა, თუმცა არ უშვებს გოლებს.
უნდა ვისაუბროთ ტოტენჰემისა და ასტონ ვილას შესახებაც. ასტონ ვილამ ძალიან კარგი შთაბეჭდილება დატოვა პირველ ტაიმში და ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ეს ხდებოდა, არის გამოტანილი ფოტოს სახით. როგორც ხედავთ, ფლანგზე იყო ძალიან დიდი სივრცეები, ტოტენჰემი ფლანგზებს საერთოდ ვერ იყენებდა და შემდგომ ტრიოს ხედავთ, ლამელა, კეინი და მოურა არიან ერთად შეჯგუფებულნი და რა თქმა უნდა იოლი გასანეიტრალებლები ჩანან ასტონ ვილას მცველებისთვის, რომლებიც ცოტა გულუბრყვილოდ მოიპყრნენ ამ ყველაფერს და ალბათ ცოტა მოდუდნენ. ასტონ ვილას საერთოდ ესეთი გუნდია, ხასიათის ძალიან ლაღი ფეხბურთის მოყვარული, დამყოლი და ეს გულუბრყვილობა მათ ლიდერზეც აისახება, თუნდაც გრილიშზე, რომელმაც პატარა ლეთარგიული მომენტი შემოგთავაზა ძალიან მნიშვნელოვან მომენტში მეორე ტაიმის და მის შეცდომას მოყვა გოლი. აუცილებლად გამოუეცდორებს ამ შეცდომას გრილიში, ამიტომ ძალიან საინტერესო მატჩი გველის ვილასა და ბორნმუთს შორის. კიდევ ერთი მატჩი, რომელსაც განვიხილავთ, არის ნიუკასლისა და არსენალის შეხვედრა. ნიუკასლს ასევე როგორც ვილას კარგი პირველი ტაიმი ჰქონდა, იქ აღნიშნეს კიდევაც, რომ ისინი ჯობდნენ მეტოქეს, თუმცა სავსებით სრულად არასამართლიანად, რადგანაც არსენალი ძალიან კარგი იყო კონტრიერიშებზე. ეს არის გოლის მომენტი, როდესაც აი ესეთი კონტრიერიშის განხორციელების საშუალება მისცეს მეტოფეებს. თუ დაუკვირდებოდით ობამეიანგს პლუს ძალიან ბევრჯერ ტოვებდნენ ერთ-ერთზე მცველთან გადმოკიდულ ბურთებზე და რამოდენიმეჯერ ძალიანაც ინანეს, უბრალოდ გაბნელმა სხვა სიტუაციაში გაიტანა გოლი. და აუცილებლად უნდა გავიხსენოთ განვლილი ტურიდან ვარის VAR-ის დებიუტიც, როდესაც აი ეს მილიმეტრების განსხვავების გამო არ ჩაითვალა ბურთი, თუმცა სამართლიანადაც არ ჩაითვალა, ამაზე ვერავინ ვერ მოედავება. იყო სხვადასხვა კომენტარები, რომ ეს არის პედანტიზმი, რომ ასეთ რაღაცები ფეხბურთში არ უნდა ხდებოდეს, თუმცა ისეთი მომენტები ვნახეთ ჩვენ წინა სეზონებში, რომ ჯობია ალბათ ცოტა პედანტობა, ვიდრე უსამართლობა. თუნდაც გავიხსენოთ კარდიფისა და ჩელსის მატჩი, როდესაც 1.5 მეტრიანი თამაშგარი როგორღაც ვერ დაინახა ლაჯმა და იმ მატჩში გავარდა კარდიფი, იმის მერე ყველაფერი წააგო, არა და გახსოვთ ძალიან კარგად თამაშობდნენ უელსელები ჩელსის წინააღმდეგ და ბოლო მატჩი დაგვჭა. ბოლო მატჩი ესაა ბორნმუთისა და შეფილდის დაპირისპირება, ვინც ამ მატჩს ადევნეთ თვალყური. ალბათ ელოდით იმას, რომ ბორნმუთი ძალიან დიდ უპირატესობით მოიპოვებდა თუ ვერ მოიგებდა მატჩს მაინც. ფენტეზის ვინც თამაშობს ბევრს 3 შემტევი ყავდა ბორნმუთიდან, თუმცა შეფილდმა შემოგთავაზა სურპრიზი, რომელიც ალბათ მაინც იკითხებოდა, იმიტომ რომ შეფილდს ყველაზე კარგი წინასასეზონო მატჩები ჰქონდა ახალგადმოსული გუნდებიდან და სრულიად საპირისპირო სურათი ვიხილეთ. ხედავთ ბეშამისა და ოკონელის მოქმედებას, რომლებაც აწიოკეს ბორნმუთის ფლანგები, აუძლებს საერთოდ პირველ ტაიმში მომენტი არ ქონიათ და შედეგად მატჩის ბოლო წუთებზე კი გადაარჩინა შეფილდმა თამაში, მაგრამ ჯობდა მთელი მატჩის განმავლობაში. ბორნმუთმა დანის პირზე გაიარა, გავდა ბლეიდ რანერს და საბოლოო ჯამში ალბათ მაინც მადლიერი უნდა იყოს მეკარის, რომ ეს მატჩი არ წააგო და კიდევ ერთი რამ უნდა აღინიშნოს და ამ მიზეს ვის შესახებაც საუბრობთ ქვია ლონსტრემის თამაში წინა სეზონში, საერთოდ ამ სეზონში იყო კითხვის ნიშნის ქვეშ და ეხლა უცებ ეს ფეხბურთელი აღმოჩნდა დაცვიდან ნახევარდაცვაში ნიშნავ პასებსაც აკეთებს. რამოდენიმეჯერ ძალიან კარგ პოზიციაზე გაიყვანა მაგოლდრიკი, თუმცა მაგოლდრიკმა რატომღაც მაგოლდრიკმა სრულიად ლოგიკურად ითამაშა იმ სიტუაციაში, რამოდენიმე კარგი დარტყმა შემოგთავაზა, თუმცა ეს საკმარისი არ აღმოჩნდა ალუბლების კარის დასალაშქრად. ცოტა გაუცებას იწვევდა ის ფაქტი, რომ მაგოლდრიკი იყო მოედანზე და არა შარპი, რომელიც იყო გასულ სეზონში მთავარი დამდგმელი ძალა შეფილდისთვის, ალბათ გატანილი გოლის შემდეგ ასეც იქნება. არ დაგვაუწყდეს ის, რომ ამ უნწყავს ფორვარდი მუსე და საკმაოდ კარგი ავანსები უნდა გავცეთ ალბათ შეფილდზე თამაშიდან გამომდინარე.
პრემიერ ლიგის მიმოხილვას წარმოგიდგენთ პრემიერ ლიგის ფენტეზი, თუ მოგწონთ მიმოხილვა, დალაიქეთ, დააშერეთ, გამოიწერეთ თქვენი YouTube არხი. მეორე ტურის შესახებაც უნდა ვისაუბროთ, ძალიან გაგვიგრძელდა საუბარი პირველი ტურის ირგვლივ და აუცილებლად უნდა გამოვყოთ რამოდენიმე მატჩი, ყველა მატჩს აქვს თავისი ინტრიგა, თუნდაც ასტონ ვილა ბორნმუთის მატჩი, რომელიც ერთი შეხედვით დიდ ინტერესს არ იწვევს, თუმცა ორივე შემტევი გუნდია, ორივეს დასამტკიცებელი აქვს პირველი ტურის შემდეგ თავისი ამბიციები და წესით ძალიან კარგი მატჩი უნდა გამოვიდეს. კარგი იქნება ალბათ ევერტონისა და უოტფორდის დაპირისპირება, ევერტონის ამბიციები ვიცით, უოტფორდის შესახებ შევიტყობთ თუ რაც წარმოადგენს, არსენალი ბარნლის დიდ ინტერესს იწვევს, ბარნლის ძალიან უყვარდა მცირე ხნის წინ ლიდერების გამწარება და ალბათ სიამოვნებით გაიმეორებს იგივეს, საუთჰემპტონის დაცვა ვნახეთ და წმინდანები საშინელ დღეში არიან, ლივერპული ალბათ დაარბევს თუ არ გადაწყვიტა ძალების შემონახვა, ყველა მომენტში ბარნი ქმნიდა სახიფათო მომენტს, ეშლი ბარნსმა ააწიო კაიქ საუთჰემპტონის მცველები და ალბათ ეს 10 მაგათ უფრო გაუადვილდებათ ლივერპულის ფეხბურთელებს. აღარ დავკონკრეტებით უშუალოდ კონკრეტულ მატჩებზე და გადავალთ ორ გამოტანილ შეხვედრაზე. ძალიან საინტერესო მატჩი გაიმართება ჩელსისა და ლესტერს შორის. ჩელსის ლიდერის რანგში ჩვენ წარმოჩენილი ყავს ნგოლო კანტე. ნგოლო კანტე არის ფეხბურთელი, რომელიც ყველაზე მეტად აკლდა მანჩესტერ იუნაიტედთან ჩელსის, შეიძლება აზარზე მეტადაც კი, იმიტომ რომ ცენტრში მანჩესტერმა მოიპოვა უპირატესობა, ხოლო ლესტერის ლიდერის თანრიგში კი უალტერნატივა ჯეიმი ვარდი, მიუხედავად იმისა, რომ გუნდში გადმოვიდა იოსე პერესი, რომელსაც ძალიან უყვარს ჩელსის გამწარება. 3-0 შეხვედრა გახსოვთ ალბათ, როდესაც ნიუკასლმა მოუგო ჩელსის, მაშინ ძალიან კარგი იყო. აიოსე, ნახოთ ეს დამატებითი ინტრიგა, ორივე გუნდს აქვს დასამტკიცებელი თავისი ამბიციები, საკმაოდ მოულოდნელად 0-0 ითამაშა ლესტერმა ვულსთან, მაგრამ ეს ალბათ უფრო ვულზის ბრალია და ვულზის აქცენტით ევროპის ლიგაზე იქ თუნდაც ერთი მომენტი იყო, რის გამოც ამ მატჩის ყურება ღირდა, ეს მომენტი ამ მომენტის მთავარი პროტაგონისტი იყო ჯეიმი ვარდი, როდესაც ალბათ არ გაირბენდა ძალიან ბევრი ფეხბურთელი იმდეს, რაც ჯეიმი ვარდიმ გაირბინა, უბრალოდ ბურთი გადადიოდა, უწყინარი სიტუაცია იყო, ამას ბურთს მიაცილებდა ულის მცველი და ჯეიმი ვარდიმ ბოლომდე იბრძოლა. ძალიან დინამიური და სახასიათო ეპიზოდი იყო, ალბათ იქ უნდა ყოფილიყავით ამ კატეგორიიდან, როგორც ამობენ ხოლმე. ეს ეპიზოდი უნდა გენახათ. ამ ეპიზოდში უბრალოდ წარმოჩინდა რამდენად მონდომებულია ვარდი და ლესტერის ამბიციებიც, ხოლო ჩელსის შესახებ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, ამ გუნდებს ბოლოდროინდელი დაპირისპირებები გამოდით საკმაოდ დაძაბული, ბევრი ბურთი არ გადის, თუმცა დაძაბულობა ამ მატჩებს არ აკლია. ამ წუთისთვის, როდესაც ეს მიმოხილვა იწერება, ჩელსი ძალიან დიდ ენერგიას ხარჯავს ლივერპულთან სუპერთასში მატჩში და ალბათ ეს კარგი პლაცდარმი იქნება ლესტერისთვის, რომ წამოიღოს კულა ლონდონიდან, კულები. ლესტერის შესახებ როდესაც საუბრობთ, არაფერი არ არის გამორიცხული. და ბოლოს შეხვედრა, რომლის შესახებაც ვისაუბრებთ, არის სიტისა და ტოტენჰემის დაპირისპირება. ეს შეხვედრა განსაკუთრებულ ინტერესს იძენს ჩემპიონთა ლიგის ბატალიების შემდეგ, ყველასთვის მოულოდნელად გვახსოვს ტოტენჰემმა გამოთიშა სიტი გამოვლენილ სეზონში და ძალიან კარგი ფინალით წაგვართვა, თუმცა ეს ტოტენჰემს არ აკნინებს, ძალიან კარგი გუნდი იყო. სტარტი ტოტენჰემს ასე თუ ისე ნორმალური ქონდა, სიტის დაწყება უიხილეთ, ხმაურიანი დასაწყისი ჩაკუჩების წინააღმდეგ, რომელსაც ისედაც ყოველთვის ძალიან ბევრს უტარდნენ და სტერლინგმა სხვათა შორის თუ უყურეთ მატჩს, საერთოდ არ იკვეთებოდა და არ იკითხებოდა ისო სტერლინგი, თუნდაც გოლს გაიტანდა ამ მატჩში, პირველ ტაიმში ძალიან პასიური იყო ინგლისელი, თუმცა მეორე ტაიმში რაც მოხდა, ნახეთ, ჰეტრიკი შეასრულა სტერლინგმა და ალბათ ყველა კითხვის ნიშანი გააქარწყლა მის ფორმასთან დაკავშირებით და აგვისტოს წეულა მოხსნა ჰარი კეინმა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია. კეინს ვიცით როგორ უჭირს აგვისტოში გოლის გატანა და ძალიან ცივსისხლიანად, სხვათა შორის იოლი ბურთები არ გაუტანია. ჰარის მოაგებინა თავის გუნდს ურთიერთშეხვედრებში ხედავთ. ეს გუნდები
ერთმანეთს როდესაც ხვდებიან როგორც წესი იმარჯვებს ხოლმე City, თუმცა ყველაზე მტკივნეული მარცხი ამ ბოლო 5 შეხვედრიდან და ტოტენჰემ ააგემა City-ს მიმოხილვა წარმოგიდგენთ პრემიერ ლიგის მადლობა ყურადღებისთვის